ნიჭიერის ინტერნეტ ჩვენების სპონსორია ვივუსჯი, ნომერ პირველი კომპანია ონლაინ სესხებში, რომლის სერვისითაც კმაყოფილია მომხმარებელთა 95%. ვივუსჯი, ფული თანამედროვე ხალხისთვის. ინდირა ჯგერნაია. I've been gone, don't come down, I'm alright. When I feel love, I feel she down, I'm low, don't come down, I'm alright. When I run my job, I feel love, feel love. 1, 2, 3, 1, 2, 3, 3. 1, 2, 3, 1, 2, 3, 3. 1, 2, 3, 1, 2, 3, 3. Turn back, still the sky. I'm gonna be from the chandelier, from the chandelier. I'm gonna see like tomorrow, nothing exists, like it doesn't exist. I'm gonna fly like a bird into the night, feel my traces inside. I'm gonna see from the chandelier, from the chandelier. Don't look down, don't open my eyes. Need my touch, but I'm still on the light. 'Cause I'm just holding on for tonight. Tell me I'm falling over tonight. Don't look down, don't open my eyes. Keep my touch, but I'm still on the light. 'Cause I'm just holding on for tonight, on for tonight. Summer's up, I'm a mess, gotta get I know. We gotta run from this. Here comes the shame, here comes the shame. 1, 2, 3, 1, 2, 3, 3. 1, 2, 3, 1, 2, 3, 3. 1, 2, 3, 1, 2, 3, 3. Swing back, down the sky. I'm gonna see from the chandelier, from the chandelier. I'm gonna see like tomorrow doesn't exist, like it doesn't exist. I'm gonna fly like a bird through the night, feel my tears as I cry. I'm gonna see from the chandelier, from the chandelier. Won't look down, won't open my eyes. Keep my dust, but I'm still on the light. 'Cause I'm just holding on for tonight. Help me, I'm holding on for tonight. Won't look down, won't open my eyes. Keep my dust, but I'm still on the light. 'Cause I'm just holding on for tonight, on for tonight, on for tonight. ბრავო! ინდირა ჯგერნაია! არაჩვეულებრივი უნიჭიერესი გოგო. ნიკა, ფეხზე იდექით და მე გითხარით, მაგრამ ფეხზე ვიდექი, აბსოლუტურად გასაგები მიზეზების გამო ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეს გოგო ნამდვილად ფენომენალური მომღერალია. ეს არის ურთულესი სიმღერა, ავსტრალიელი მომღერალი სიასი, რომელსაც მთელი მსოფლიოს ვარსკვლავები სიას ჩათვლით და ყველა ესეთ პროექტში მღერიან ფალცეტით. აი იმ ზემო ნოტებს, რომელსაც ინდირა მღეროდა სრული ხმით. აი მართლა ეგრე ხდება ოღონდ რა, აი ყველა მღერის ფალცეტით, ინდირა მღეროდა სრული ხმით ყველაზე მაღალ ნოტებს. მე მგონია რომ ამ გოგოს შესაძლებლობები არის ამოუწურავი და აუცილებლად მას უნდა დაურეკოთ, თუ გინდათ დაუმესიჯოთ კიდევაც, მაგრამ მთავარია დაურეკოთ, იმიტომ რომ ეს არის არა მხოლოდ ნიჭიერის აღმოჩენა, ჩვენ ბედნიერები უნდა ვიყოთ, რომ საქართველოში გვყავს ესეთი მასშტაბის, ესეთი შესაძლებლობების ადამიანები, როგორიც არის ინდირა ჯგერნაია. მას ნამდვილად შეუძლია იმ შემთხვევაში თუ ძალიან მოინდომებს და ბევრს იშრომებს, გახდეს ისეთივე მასშტაბის მსოფლიო ვარსკვლავი, როგორიც არის ავსტრალიელი სია. ინდირა ძალიან მაგარი გოგო ხარ ნამდვილად. ბრავო, ბრავო, მადლობა ნიკა. დიდი მადლობა და ჭოლა გისმენთ. მე მინდა გითხრათ ძვირფასო ინდირა ყოჩაღ, არაჩვეულებრივ ძალიან კარგი იყო. განსაკუთრებით წინა იმის შემდეგ, როდესაც მე მეჩვენება იქ იპრანჭებოდი ცოტა. მიუხედავად არ იყო მანდა მაინც საპრანჭო, დღეს იყავი არაჩვეულებრივი, ძალიან ძლიერი, ძალიან ასკეტური. მიუხედავად თან გაქვს ეს დინოზავრის ხმა, რაღა არანორმალური. და ეს შენი ხმა უკვე გადაყრილ ტირილს ამონახეს შენი ძალიან ძლიერი სულიდან, რომელიც ვიცი რომ გაქვს და დღეს ეს დავინახე და ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. დიდი მადლობა ჩემო კარგო, ძალიან დიდ გზას, ძალიან დიდ და რთულ შემოქმედებით გზას გისურვებ ჩემო კარგო. დიდი მადლობა და ია გთხოვთ. ინდირა, მე შემიძლია დანამდვილებით ვთქვა, რომ შენნაირი მომღერალი საქართველოს არ ყავს, ქალი მომღერალი ნამდვილად არ ყავს. და მე რა ვიცი, არ ვიცი, სად არიან ეს პროდიუსერები, ხმის ჩამწერი სტუდიოები, შეერთით პროდიუსერობა მთელი საქართველოს, იმიტომ რომ ესეთი დაუმუშავებელი ბრილიანტის ხელიდან გაშვება, ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია იქნებოდა. იმიტომ რომ შენ ხარ უპასუხისმგებლობა. ამიტომ ამ ქალს აქვს ეს ტალანტი, ის როდესაც მღერის, ის არ ფიქრობს როგორ მღერის, ის მღერის ზემოდან, საიდანღაც შიგნიდან ამოდის ეს ხმები, ეს საოცრება, გრძნობების გრაფიკი არ გააჩნია ამ გიჟ ქალს. გიჟდები შენზე, ძალიან მაგარი ხარ და წარმატებებს გისურვებ. ჩემი გიჟი ქალი. ნანუკა გვითა. სრულად ვიზიარებ იმას, რომ ძალიან მეტია შენი მასშტაბი ვიდრე ეს ქვეყანა. მგონია, მართლა მგონია, რომ რომ წახვიდე და რომ გახვიდე გაცილებით უფრო მეტ წარმატებას მიაღწევ, ვიდრე არის ქართული ბაზარი, მაგრამ ვიდრე გახვალ და ვიდრე წარმატებას მიაღწევ, როგორც შევთანხმდით. აღარ ცხოვრობ კონკურსიდან კონკურსამდე, ამიტომ გელოდები ნანუკაში პრემიერებით და სხვა გადაცემები რუსთავი 2 ელოდებიან მათ, რომ შემდეგ კონკურსს აღარ დაელოდოს. დაელოდეთ, ინდირა მოდის. ბოდიში, ინდირა, აუცილებლად უნდა გითხრა, შენი ნიჭი არის არა მხოლოდ შენი ფუფუნება, შენი ნიჭი არის შენი პასუხისმგებლობა ყველა ჩვენთაგანის წინაშე, შენი ქვეყნის წინაშე. ამიტომ ძალიან გთხოვ, იმუშავე შენ თავზე, იმიტომ რომ გვაჩვენო რა შეუძლია ინდირა ჯგერნაიას. და აჩვენო მთელ მსოფლიოს რა შეუძლიათ ქართველ ფანტასტიურ მომღერლებს. ძალიან გთხოვთ. დიდი მადლობა ჟიურის, მე მაყურებელს მოგიწოდებთ, თუ გსურთ რომ ინდირა ეს უნიჭიერესი გოგო გახდეს გამარჯვებული, მაშინ აიღეთ ტელეფონები, მობილური ტელეფონები და დარეკეთ ნომერს 0903 300 300 11. და მხურვალე აპლოდისმენტებით გავასილოთ ინდირა ჯგერნაია!